ძალიან დიდი გამოწვევაა არა მხოლოდ სამინისტროს 14 ერთეული ტექნიკა დღეს მუშაობს ჩვენ ვიდა რომ ჩვენ დაინახოთ რას მეთოდოლოგიას მიყვევით მე ზოგადად მნიშვნელოვანი იმისთვის რომ ჩვენ გვცნობდა ინფორმაცია საფიქსი გაფქვევა ამ ტიპის ასეთა ტექნოლოგია ჩვენ ვიყენ იტყვის მე მინდა ეს სამი ტექნიკა გითხრათ ათასი ჰექტარი, სადაც არის დაწესილი 4000 ჰექტარზე სიმინდი. ეს არის. ეს არის კეთილი. ზუსტად ჯარჟატამები. ნახოთ. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და ვიტყოდი რომ სტიმულის მომცემიც ასეთი მაღალი რანგის მეცნიერებად აკადემიის წარმომადგენლების სტუმრობა საკოორდინაციო შტაბში. ფაროსანსა ბრძოლა პირდაპირ კავშირშია მეცნიერებასთან, მეცნიერულებთან და შესაბამისად ჩვენ ჭირო ურთიერთობა გვაქვს მეცნიერებათა აკადემიასთან, ჩვენს სამეცნიერო-კვლევით ცენტრს. დეტალურად გავაცანით თუ როგორ მუშაობს შტაბი. სრული დემონსტრაცია მოახდინეთ იმ ყოველდღიური საქმიანობისა, რომელსაც ახორციელებს სრულსას ეროვნული სააგენტო. საკმაოდ კარგი შედეგები გვაქვს, ფაროსანა პოპულაცია შემცირებულია, მინიმუმამდეა დაყვანილი გავრცელების რისკები სხვადასხვა რეგიონში და ვფიქრობ, რომ ეს არის სწორი და თანამედროვე პოლიტიკის შედეგი. ის, რაც ქართულმა მეცნიერებმა და ქართულმა სპეციალისტებმა გააკეთეს, უდავოდ გასაკვირია. შესანიშნავად არის წარმოდგენილი და კარგად წარმოადგენს დღეს ყველაფერი. ზოლის ქიმიური ღონისძიებები, ის ღონისძიებები, რაც აუცილებელია დღეს ფაროსანას რიცხოვნივი შესამცირებლად. შემდეგ ფერომონების გამოყენება და მთლიანად ეს ტაქტიკა მავნებლის რიცხოვნობის შემცირების, ეს ძალიან მნიშვნელოვანია.